Atzqurshi ღვთისმშობლის სახელობის გუმბათოვანი ტაძრის აღდგენა რესტავრაციის მესამე ეტაპი მიმდინარეობს. სამ წელიწადში ძეგლს პირვანდელი სახე დაუბრუნდება. Თვითონ ეს ტაძარი ამის იატაკი რომ მოპირკეთდება, აქვე არის სამი წერტილი, სადაც იყო წარმართული პერიოდის სალოცავები. Ისინიც მინის ქვეშ მოთავსდება და ესე იგი ნაჩვენები იქნება, რომ ქრისტიანობამდე აქ წარმართული სალოცავები იყო და აქ ფრესკების კვალია შემორჩენილი, მაგრამ ძალიან ცოტაა შემორჩენილი აღმოსავლეთ ესე იგი საკურთხეველში არის სარკმელთან შემორჩენილი ძალიან ცოტა მცირედი. Ის რა თქმა უნდა კონსერვაცია უკეთდება და შენახული იქნება. ახლად ტაძრის შიდა ნაწილში ხელოსნებს ბურჯები ამოჰყავთ. Რამდენიმე დღეში კი თაღებისა და შუა კედლების მშენებლობას დაიწყებენ. Წელსვე უნდა დასრულდეს ტაძრის აღმოსავლეთ ფასადის სრული აღდგენაც. Გავიწყებთ 2-3 დღეში უკვე კაპიტელების გათვლას, თაღების გათვლას და დასმას და ნავებს შუა გამოყოფი კედლების ამოყვანას. Აღმოსავლეთი ფასადი უნდა აღდგეს ეს თავისი სარკმლებით ჩუქურთმიანი ორნამენტიანი სარკმლები კეთდება, ძალიან საინტერესო იქნება ეს ქართულ რესტავრაციაში. სარესტავრაციო სამუშაოებისთვის ქვები იმ ტერიტორიიდან მოაქვთ, საიდანაც საუკუნეების წინ ტაძრის მშენებლობისას მოჰქონდათ. ობიექტზე 36 კაცია დასაქმებული და მათი უმრავლესობა ადგილობრივია. ერთ-ერთი საკათედრო ტაძარი საქართველოს ძალიან მნიშვნელოვანი, როგორც ჩვენი სოფლისთვის, ასე მთელი საქართველოს და ქართული ერისთვის ამის აღდგენა. ტაძრის რესტავრაციის დასრულების შემდეგ მის ეზოში 2016 წელს აღმოჩენილი ეკლესიის აღდგენა დაიწყება. ძეგლი ახლა დაკონსერვებულია. აქ აღმოჩენილი იქნა მე-19 საუკუნის ტაძარი, ძალიან საინტერესო ბაზილიკა არის, რომელიც ფაქტობრივად ახლა ჩვენ იმის შემდეგ ეს ადგილი ესე იგი შევფუთეთ და ქვიში დამით დაკონსერვდა და ფაქტობრივად ძებიდან დაფარულია. აწყურის ღვთისმშობლის სახელობის გუმბათოვანი ტაძარი მე-11 საუკუნით თარიღდება. მე-13 საუკუნეში მიწისძვრამ ძეგლი მთლიანად დაანგრია. ბოლოს მისი აღდგენა ჯაყელ ათაბაგებმა შეძლეს. ახლა ტაძრის რესტავრაცია ფონდ ქართუს დაფინანსებით მიმდინარეობს. სამშენებლო სამუშაოებს კომპანია ივერტმშენი 9 მილიონ ლარი დახორციელებს. ძეგლის აღდგენა 2020 წლის ოქტომბერში დასრულდება.